ხელები ზედ მიმყინვია და სარისხი შპილკები ხელზე დამკვრია, აი ეს რკინები და ზედ დამწებებია იმ ყინვაში, რომ გამეყინებოდა, მიტირია, მართლა მიტირია, რთულია, იმიტომ რომ ხელით რო რეცხავს არეცხს. ცივ წყალში. ჩემთვის იყო ეს კატასტროფა. ხუთსულიანი ოჯახი, თან როცა გიღწევს ესეთ ფიზიკური შრომა, იქ ძროხა ყავს, იქ ტყეში გინდა, იქ ქვაზე მუშაობ და ყოველ დღე არის სარეცხი, ყოველ დღე. და ესეთ გაუსაძრის პირობებში დღემდე ისევ მაინც აქ ვარ. აქ ვერ მივდივარ აქედან. გული მომიკვდება ის რომ დავტოვო და წავიდე და რომელი ის იმის ლექსია რომ მეშინია ის წალკოტიე სამოთხე სხვა არავინ მოვიდეს და დაიკავოს. აი მართლა მეშინია რომ მოხვალ და აქ სიცარიელე იქნება, მკვდარი იქნება ხევსურეთი. და მადლობა ყველას, ვინც აი იმ გასაჭირში მართლა ჩვენ გვერდზე დადგა და ხელი შეგვიწყო. გელა ვიცოდი რომ ეს საქმე მივიდოდა ბოლომდე. ნამდვილად აი დავწმუნდი, დაჯერებული მქონდა უკვე რომ მართლა კეთილია ზღაპრის ბოლო ესე იქნებოდა. ხალხი ვიდგას გვერდში და ხელისუფლება არა. ხო არაფერს არ ვითხოვთ, ფინანსურ დახმარებას არ ვითხოვ, ბინას არავის ვითხოვ და შემინახე და გამომკვები არავის ვითხოვ. სახელმწიფო რისიც ვალდებულია თავისი ქვეყნის და ერის და ხალხის წინაშე ვითხოვთ მხოლოდ იმას. დენი, გზა და კავშირი, სატელეფონო კავშირი.